დასაქმება ახლობით 1000 ადამიანი წლური ბრუნვა როგორც თვითონ ამბობენ ამ პროექტის დასრულების შემდეგ და ახლობით 8 წლის მერე რომლის ღირებულება 250 მილიონია მთლიანი ღირებულება პროექტის სრული დასრულების მერე პროექტის დასრულების შემდეგ და ახლობით 150 მილიონ დოლარზე წლური ბრუნვა ანუ შემოსავალი სადაც კი რაც მთლიანად აისახება სენაკის მოქალაქეებს ის პული აქ დაიხარჯება ჩვენ ხელფასის სახით მიიღებს ზოგიერთი ჩვენი თანამოქალაქე საშემოსავლო სახით მიიღებს ბიუჯეტი და იგივე ბაზარშიც და ასე შემდეგ ანუ სრულად აისახება ქალაქის მოსახლეობაზე და ანუ სულ სხვა ცხოვრება დაიწყება ფაქტობრივად ამის მერე 250 მილიონი დოლარის პროექტი სენაკისთვის 56000 მოსახლისთვის არაა ნამდვილად პატარა პროექტი ეს აბსოლუტურად შეცვლის ალბათ ახალ რეალობას პროექტის განხორციელებას დავიწყებ მაშინვე, როგორც კი ყველა ხელშეკრულება გაფორმდება. მშენებლობის დასაწყისისთვის 300 ადამიანს დავასაქმებთ, შემდეგ კი ეს ციფრი 1000-მდე გაიზრდება. ამ პროექტის მთავარი დანიშნულება ტურიზმის განვითარება, გამაჯანსაღებელი და დასასვენებელი ობიექტების შექმნა.